კასპიის მუნიციპალიტეტის სოფელ ჩანგილარში ახალი საბავშვო ბაღი აშენდა. პროექტი მუნიციპალური განვითარების ფონდის დაფინანსებით განხორციელდა. საბავშვო ბაღის შენობა ეთნიკური უმცირესობებით დასახლებულ ორ სოფელში, ფერმასა და ჩანგილარში მცხოვრებ პატარებს მოემსახურება. აღსანიშნავია, რომ დღემდე საბავშვო ბაღს დამოუკიდებელი შენობა არ ჰქონდა და ნაქირავებ სახლში ფუნქციონირებდა. 50 ბავშვზე გათვლილი ახალი ბაღი სრულად შეესაბამება თანამედროვე სტანდარტებს და ადაპტირებულია სპეციალური საჭიროების მქონე პირებისთვის. გარდა ამისა, მოეწყო ეზო და სათამაშო მოედანი. სახელმწიფო პროგრამის ბაღების მშენებლობა რეაბილიტაციის ფარგლებში კასპიის მუნიციპალიტეტში დასრულდა სოფელ ფერმის და ჩანგილარის ბაღის მშენებლობა. ბაღი ადაპტირებულია შეშმო პირებზე, ფაქტიურად ევროპული სტანდარტის არის, დამონტაჟებულია სახანძრო სისტემა, ეზოში მოწყობილია ბავშვთა გასართობის სივრცე. აღნიშნული ბაღი მოემსახურება ორი სოფლის ფერმის და ჩანგილარის მოსახლეობას. ნახეთ, როგორ ლამაზი საბავშვო ბაღი აგვიშენეს ევროპული სტანდარტებით, ყველა პირობა შეგვექმნეს იმის, რომ უკეთესად ვიმუშაოთ და უკეთესად გავზარდოთ ჩვენ ეს ბავშვები. პრობლემები ის იყო, რომ ნაქირავების შენობებში გადავდიოდით ბაღიდან შენობიდან შენობაში და არ იყო არასტანდარტული საბავშვო ბაღი იყო. ზეიმია ჩვენთვის დღევანდელი დღე. წარმოიდგინეთ, რომ 20 წლის შემდეგ ძლივას გვეღირსა ჩვენ საბავშვო ბაღი.